ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ჩვენი საინვესტიციო გარემო არის მიმზიდველი. მეორე ფაქტორი, რომელმაც აქ იმოქმედა, ეს არის სტაბილური მაკროეკონომიკური გარემო, ეს არის საგადამთელო ბალანსის მკვეთრი გაუმჯობესება და ეს არის ეფექტური მმართველობა. ამასთან ერთად ფიჩმა რასაკვირველია დაასახელა ძირითადი გამოწვევები, რის წინაშე დგას საქართველოს ეკონომიკა და პირველი გამოწვევა ეს არის რუსეთის ემბარგო და ტურისტული ნაკატების შემცირებასთან დაკავშირებული გამოწვევა.